Kemi gakiroba sakmaot rtulia kalkutevar koitsi realurat simartle mgomareobs imashi rom mzgavsi shekhvedris dziritadi mizani iqo samushao კომუნიკაციების არხების აწყობა პირველ რიგში ასოციაციებთან მოგეხსენებათ რომ ჩვენ დარგებსაც ხვდებით ჩვენთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია უახლოეს პერიოდში დაახლოებით 2-3 თვეში ყველა ის საწუბი დარგის და მიუხედავად სადაც იყო გაჩენილი რომ ეს პრობლემები გადავწყვეტოთ იმისთვის რომ ქართულმა ბიზნესმა უფრო მეტის ინვესტიცია მოახდინოს და ქართულმა ბიზნესმა უფრო მეტი სამუშაო ადგილი შექმნას ჩვენ დღეს საუბრობთ 20 წლის გეგმებზე და ვამბობთ რომ დარჩენი 2 თვეში ჩვენ თავრობა ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის რომ ბიზნესი უკნათ კომფორტული პირობები იმისთვის რომ მან უფრო თავდაჯერებულად იქნა თავი რომ ბიზნეს გარემო იყოს უფრო პროგნოზირებადი რომ სახელმწიფო აპარატი იყოს უფრო მეგობრული ბიზნესისთვის მიზანი მარტივია და გასაგები ყველასთვის ჩვენი მიზანია ძლიერი ქართული ბიზნესი ჩვენი მიზანია ძლიერი სოციალურად პასუხისმგებელი ქართული ბიზნესი თუმცა ისიც გვესმის რომ სანამ სოციალურ პასუხისმგებლობამდე სრულ სოციალურ პასუხისმგებლობამდე მივალთ ჩვენ ვალდებულებად ბიზნესს სრულად მხარი დაუჭიროთ რასაც ვაკეთებთ თუმცა აქ არ უნდა დაგვავიწყდეს ბალანსი დღეს ბევრი ვისაუბრეთ შრომის კოდექსზე იმ ინიციატივაზე და არა საკანონმდებლო ინიციატივაზე მხოლოდ ინიციატივა რომელიც ჯერ პარლამენტში არ შესულა და აღნიშნეთ რომ დამსაქმებლის და დასაქმებულის ინტერესების ბალანსი ეს არის ის რაგზითაც უნდა მიდიოდეს ჩვენი დონის ეკონომიკა. რა თქმა უნდა, აქ პრიორიტეტები საკმაოდ რთული გადასალაგებელია, თუმცა ჩვენ ამას გავაკეთებ პირველ რიგში ბიზნესთან მჭიდრო ურთიერთობით ისევე როგორც პროფკავშირებთანაც ამ თემაზე საუბარებს. თავი. იმას ჩამოაწერე თავი რა ვაქცერკოს. სწორედ ამიტომ, რადგანაც ბატონი ფადიასლი და მისი ასოციაცია არის გამორჩეული, მას ცალკე შევხვდებით.